თავი მე-18. გამოეცხადა მას უფალი მამრეს მუხნართან, როცა კარვისკართან იჯდა დღის პაპანაქებაში. თვალი აახილა და ხედავს, სამი კაცი დგას მის შორიახლო. დაინახა და გაიქცა კარვის კარიდან, მათ მისაგებებლად და დაბლად თაყვანი სცა. უთხრა: ბატონო, თუ რამ მადლი ვპოვე შენს თვალში, გვერდს ნუ ავლი შენი მორჩილის კარს. მცირეოდენ წყალს მოვატანინებ და ფეხს დაგბანე. მერე მოისვენეთ ხის ჩრდილში. ყურს გამოგიტანთ, დანაყრდით. მერე კი წადით თქვენს გზაზე, რაკი თქვენი მორჩილის კარზე გამოიარეთ. მათ უთხრეს: გააკეთე, რასაც ამბობ. გაიქცა აბრაამი კარავში სარასთან და უთხრა: აბა საჩქაროდ სამი სია გამტკიცული ფქვილი მოზილე და ხმეადები დააცხვე. მერე საქონლისკენ გაიქცა აბრაამი. გამოიყვანა ჩვილი და საღი ხბო და მსახურ ბიჭს მისცა. მანაც სასწრაფოდ დაკლა იგი და გაამზადა. გამოიტანა ერბო და რძე, გამზადებული ხბოს ხორცი და წინ დაუწყო. ისინი ჭამდნენ, თავად კი ხის ძირას იდგა შორიახლო. უთხრეს: სად არის სარა, შენი ცოლი? უთხრა: აქ არის კარავში. თქვა ერთმა: კიდევ მოვალ შენთან გაისამ დროს და ნახავ, ვაჟი ეყოლება სარას, შენს ცოლს. სარა კარვის კარს უკან იდგა, ყველაფერი ესმოდა. მოხუცებულნი იყვნენ აბრაამი და სარა, ხანში შესულნი. დედათა წესი შეწყვეტილი ჰქონდა სარას. გაეცინა გულში სარას, რა სიამე უნდა განვიცადო, როცა დავბერდი? ჩემი პატრონი მოხუცებულია. უთხრა უფალმა აბრაამს: რა იყო რომ გაეცინა სარას და თქვა, ნუ თუ მართლა ვშობ სიბერეშიო? რა არის უფლისთვის შეუძლებელი? დათქმულ ჟამს გაისამ დროს ისევ მოვალ შენთან და ნახავ, ვაჟი ეყოლება სარას. გადათქვა სარამ, არ გამიცინიაო, რადგან შეეშინდა. უთხრა: არა, გაიცინე. ადგნენ იქედან ეს კაცები და სოდომისკენ გაემართნენ. აბრაამი გაჰყვა გასაცილებლად. თქვა უფალმა: როგორ დავუმალო აბრაამს ჩემს მორჩილს, რის გაკეთებასაც ვაპირებ? აბრაამი ხომ დიდ და ძლიერ ხალხად იქცევა. ყველა ხალხი დედამიწის ზურგზე კურთხეული იქნება მისით. რადგან ვიცი, რომ უანდერძებს იგი თავის შვილებსა და თავის სახლს თავის შემდეგ, იარონ უფლის გზაზე, მოიქცნენ სიმართლით და სამართალი საჯონ, რათა აუხდინოს უფალმა აბრაამს ყველაფერი, რაც ნათქვამი აქვს მასზე. თქვა უფალმა: გახშირდა სამდურავი სოდომსა და გომორზე, მეტისმეტად დაუმძიმდათ ცოდვები. ჩავალ და ვნახავ, საქმით დაიმსახურეს თუ არა სამდურავი, ჩემამდე რომ მოაღწია. გაბრუნდნენ კაცები იქიდან და წავიდნენ სოდომს. აბრაამი კი კვლავ იდგა უფლის წინაშე. მიეახლა აბრაამი და უთხრა: ნუ თუ მართალ კაცს ბოროტეულთან ერთად დაღუპავ? იქნებ აღმოჩნდეს 50 მართალი მაგ ქალაქში. ნუ თუ დაღუპავ და არ შეიწყალებ მაგ ადგილს 50 მართალის გულისათვის, მანდ რომ არიან? არ ეგების შენგან ეს საქმე, რომ მოაკვდინო მართალი ბოროტეულთან ერთად და არ იყოს გარჩევა მართალსა და ბოროტეულს შორის. არ ეგების. არ იქნება, რომ მთელი ქვეყნიერების მსაჯულმა სამართლიანად არ განსაჯოს, უთხრა უფალმა. თუ უპოვე სოდომ ქალაქში 50 მართალი, შევიწყალებ მთელს მაგ ადგილს მათი გულისათვის. მიუგო აბრაამმა და უთხრა: აჰა, გავბედე უფალთან ლაპარაკი, მე მტვერმა და ნაცარმა. 50-ს რომ ხუთი დააკლდეს, ნუ თუ დაღუპავ ამის გამო მთელს ქალაქს? უთხრა: არ დაუღუპავ თუ უპოვე იქ 45. განაგრძო ლაპარაკი აბრაამმა და უთხრა: 40 რომ აღმოჩნდეს? უთხრა: არ ჩავიდენ ამას იმ 40-ის გულისათვის. თქვა აბრაამმა: ნუ გამიწყრება უფალი და ვიტყვი, 30 რომ აღმოჩნდეს? უთხრა: არ გავაკეთებ ამას, თუ უპოვე 30. თქვა აბრაამმა: აჰა, გავბედე უფალთან ლაპარაკი, 20 რომ აღმოჩნდეს? უთხრა: არ დავღუპავ იმ 20-ის გულისათვის. უთხრა აბრაამმა: ნუ გამიწყრება უფალი და ამ ერთხელაც ვიტყვი, 10 რომ აღმოჩნდეს? უთხრა: არ დავღუპავ იმ 10-ის გულისათვის. წავიდა უფალი, როგორც კი შეწყვიტა ლაპარაკი აბრაამთან. აბრაამიც დაბრუნდა თავის ადგილას.